ჩაინატრებით თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას, ჩაიფიქრეთ ნებისმიერი ადამიანი, კონცენტრირდით მასზე. მე ვარ ვიკა ნარკანა, ჩემი სახელი არის ვიქტორია, პირადი კონსულტაციისთვის მომწერეთ პირადში და ვნახოთ აბა, ენატრებით თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას. ენატრებით? ენატრებით მეგობრებო, ნამდვილად ენატრებით. ნახეთ, ენატრებით, მაგრამ აქ რაღაც ცოტა მატერიალური ასპექტები ჩანს. პენტაკლები ამოდის ძალიან ბევრი. ენატრებით, კი ბატონო, მაგრამ აი თითქოს თქვენგან ელოდება რაღაც გარკვეულ ქმედებებს ან რაღაც ნიშნებს. აი რაღაც ასეთ ენერგიებში ვხედავ, თითქოს თქვენგან ელოდება რაღაც ნიშნებს ან მინიშნებას ან ინიციატივას თავად, მაგრამ კი ბატონო, ენატრებით აქ ადამიანს. ენატრებით. თუ თქვენ ნაჩხომრები ხართ, აქ ადამიანს შერიგების და მოლაპარაკების სურვილიც აშკარად გააჩნია. დიახ, ენატრებით, ეჭვი არც კი შეგეპაროთ. ენატრებით, თანაც ძალიან ძლიერი მონატრება არის, ძალიან ძლიერი ემოციები არის, მაგრამ აი მატერიალური ასპექტები იკვეთება ძალიან მძლავრად. აქ ემოციებთან ერთად, თუ თქვენ მაგალითად ვიღაც მეგობარი არ ჩაიფიქრეთ, აქ ემოციებთან ერთად ძალიან დიდი ვნებაც ფიგურირებს, ვნებითი სურვილები, აი ვნების კუთხითაც ძალიან ენატრებით აქ პიროვნებას.